Da, Nino. Dilamši dobis Marko Kote, mi smo obistruli od Sakartvelos, mi ćemo se mogući შემახსენე რომ ზუსტად 120 წელი არა ამერიკელი ბავშვები სანტა კლაუს უგზავნიან წერილებს, რადგან საჩუქრები გამოუგზავნოს სანტა კლაუსმა და უკვე მეორე წელი არა ქართულმა ბავშვებმაც დაიწყეს თოვლის ბაბუასთან და სანტა კლაუსთან წერილების გაგზავნა და ჩვენ რა თქმა უნდა ისევ აქ ვართ როგორც შარშან ერთ წლის და დღემდე ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება ისევ და ისევ ნია ქირია დილამში დობის ნია კიდევ ერთხელ მოგესალმებით მივესალმებით თქვენს მაყურებელს და კიდევ ერთხელ გავიმეორებ რომ უკვე GDS-ის ერთგულ მაყურებელთან ერთად დამკვიდრდა ტრადიცია და 4 დეკემბერს უგზავნით თავის ბაბუას წერილებს. იმედია მომავალ წელსაც მე აქ მოვალ და კიდევ გავლას გელოდებით. როგორც დაგკვირით, დაგიბრუნდით და მაკო, შენ გაინტერესებს და მე თუ დავწერე რა თქმა უნდა წერილი, რა თქმა უნდა დავწერე მე. და ალბათ ამას წერილში. აი მეს უტი პიცოტი მე რო გაჩვენე შენც მაჩვენეო საბა მე უბნება გაჩვენო აი ესე იგი საქართველოს სანტა ეს არის ჩემი ბანკის ანგარიშის ნომერი და სიყვარული დილა კვანტრიშვილი აი ეს არის ჩემი სურვილი მინდა გთხოვთ დავაფიქსირო სადა შეგლე ეს არის ასევე კიდე ეს არის ჩემი მეგობრის ეს არა galaxy არ მინდა ეს არის ჩემი მეგობრის წერილი აი ესეთი არის მთხოვა რომ ჩააგდია ჩემო მეგობარო და აუცილებლად ჩავაგდე ფამილზე. აი ეს კიდე ჩემიო, აი ესეთი. აი ესე, ეს კიდე ჩემი ანგარიშისა და სიყვარულით და აქ თანხაც არის მითითებული. მოკლედ. ამ ყოველფერს მე აქ მოვათავსე ბავშვებთან ერთად. ეხლა მოვედი მე ჩემ საყვარელ ბავშვებთან ერთად და მოდი დავიწყოთ. ესე იგი ვის რა სურვილი გაქვს? ესე იგი პირველ რიგში მე ხო გაჩვენე? საბა მაჩვენა Samsung Galaxy უნდა. ხო, მოდი წავიკითხოთ და მე ჩავყარო. არ მომცემ? ანასტასია, მოდი ჩემთან. შენი ანასტასიამ დამპირდა რომ ჩემი წერილი იქნება. მოდი, ეს არის პატარა ანასტასია, ჩვენ მითხარი 5 წლის, ხო, ანასტასია? 5 წლის. მოდი ვაჩვენოთ ჯერ ანასტასია და მე თქვენი წერილი. ანასტასია, გეტყვის რა უთხრა სანტას, რა თქოვი შენ? Monster High Barbie Furby და მუსიკის მოსასმენი. ვაი მე შენ რა საყვარელი ხარ. ყველაფერს აგისრულებს სანტა კლაუს. ესეთი ლამაზი, აი ხედავთ რა გოგოა და რა ბავშვები ხარ. მე რა გადავარდი მე მგონი და ვეღარ გავგზავნე. ერთმანეთზე ლამაზია ყველა ნინო. ნია, დამიჭირე. კი, ძალიან ლამაზი გოგოები მყავს მე და ბიჭები, სათქო და მაგრამ ერთი ბიჭი ხო საბა. ესე იგი წავიკითხოთ თქვენი წერილი შეიძლება ქალბატონო. ერთია, მაგრამ ისეთი აქტიური. ქეთო ჯაში, მოდი ქეთოს წერილი წავიკითხოთ. ეს არის ჩემო თოვლის დაგიწერი აქ. ბაბუა, ხო? დიდი პასტა, პასტა, ტელეფონი და კიდე რაო წერია? ხო, ეს მე მგონი ყველა ბავშვი საყვარელია. ხა მე მგონი ამაჩი არის მოდაში, მოკლედ. რა იყო მოდაში ვერ? რა არის მოდაში კვანტრო? მოდაში არის ის რა ქვია, რა არის მოდაში? Monster High. Monster High. ესეთი ბარბია, ხო? ხო, მოდი, ახლა კიდევ ისე მოდი, შენი წერილი უნდა, ხო? შენ რა ქვია ჯერ მითხარი? Anastasia. შენ ბავშვობაში არ იყო ეს რაღაცა? ცხრის. მაგრამ მე მგონი შენ ჩაკეტე, ხო? კონვერტი რო არავინ არ გახს, მაშინ ისე მითხარ, მოდი არ გაგიფუჭებ ამას, რა უთხოვებ? Велосипеდი და ველოსიპედი და როლიკები. ამ ბავშვებს მინდა გითხრათ, რომ არაჩვეულებრივი გემოვნება აქვთ, რადგან ძალიან კარგს საჩუქრებს ყოველ სანტას. შენ რა თხოვე, მოდი მანახე. მე მანახებ და შენც ესეთი შენ დაუფული. კაი, მოდი არ გაგიხსნი შენ მითხარი. Monster High-ის ბარბი. შენც ესეთი ბარბი. ლაგუნა და კიდევ ეს ახალი. ვაა, ნინო გითხრა რა, ბარბის ესეთი განსაკუთრებული რა აქვს, რომ იქნებ მე ჩავწერო ჩემს სიაში. ამ ესეთ ეს ბარბი ყოველს რატო მოგწონთ? შეგიძლია მითხრათ, ანუ როგორი ბარბი ლამაზია? ნუ მაგარია და ხა რა ვიცი მე რა მონსტრიაო მონსტრიაო არის შენი სახელი მითხარი? კაჭა. კაჭა, მოდი დაინახეთ ჩვენ ესეთი ლამაზი კაჭა რო ხარ ხომ დაგინახო ჩვენ კაჭას ესე იგი რა უნდა კაჭამ ჩამაწერინა ჩემი ხელით დავეხმარე კაჭას რო ჩაეწერა ესე იგი ჩემო თეულის ბაბუა მემიდა iPhone 4 ესე რა რაღაც 4 მოუწეს რაღაც 4 ჯერ აი რაღაც დროს 4 მე მეუბნებოდი 6 ჩაწერეთ ხო მაგრამ არა ესე იგი 6 შედარებით დიდი ზომის არის 4 იდეალურია ამ შემთხვევაში კაჭა დაიდა სულ დაიწერე რა თქმა უნდა
მოგიწერებით რა. კიდევ ისე სრული. შენ რა თქმა უნდა მე ანიტა დამპიდა რომ გაჩვენებო და აუცილებლად მაჩვენებს, იმიტომ რომ კაი გოგო ანიტა და გავხსნათ მოდი რა წერია შიგნით. ეს არის ანიტას საყვარელო. მოიცეთ, ვთქო თოვლის გოგო. გოგო, ეს კი წერია, ბაბუ, ვაი ხო, მე ვეწავით ხო, პატეს, მე მინდა ბარბის სახლი. შენც ეგ გინდა, შენც. მოკლედ, ყველას ეს ბარბი უნდა და მეც მინდა ბარბი, რომ მივამატო ჩემს სულს შენ უკვე ბარბი ხარ, ნინო, შენ თვითონ. ხო, აი ესე, ეხა შენი სურვილი, მოდი შენი სურვილი, არა, არ მანახებ შენ. შენ მაშინ მითხარი რა დავალი ესე. ბარბი სახლი და კაბა. ბარბი სახ კაბა როგორი კაბა გინდა ლამაზი ესეთი პრინცესას პრინცესას კაბა გინდა ნუ ისედაც პრინცესას ავით გოგო ვისი სურვილი დამჭე შენი მომეცი არა შენც დალუქული გაქ ესე მაგრამ მოდი ისე მითხარი რა თქოვე აბა მე დავაბარე როლიკები. როლიკები. კიდე ვინდა როლიკები და ბარბი ყველაზე პოპულარული. ან იცნამა ინტერ საუმე. მოდი საუმეს წერილი. ჩაკეტილი. შენ ჩაკეტილი გაქ. ისე მითხა. ვარდისფერი როლიკები დავაბარე. ვარდისფერი როლიკები. და თქვენ უფრო სანტა კლაუსი უფრო გიყვართ თუ თოვლის ბაბუა ქართველი თოვლის ბაბა თუ სანტა უფრო მოგწონს? საბას კითხეს ლიგურაჭკა ხო არ უყოს? რო ცხოვრობს? მე თავის ბაბუა. შენ თავის ქართველი თორი. თან შემოვტრიალდეთ ბავშვებო იქით კამერისკენ რომ კარგად დავენახოთ ესე ბავშვი. შენ თავის ბაბუა უფრო გიყვართ და თქვენ ბავშვებო? არ ვიცი. საბა წავიდა? და თქვენთვის ეხა თავის ბაბუა. შენ თავის ბაბუა გიყვარს? ხედავ რა სანტა კლაუსე თავის ბაბუა რა კეთილია რომ თქვენ ესეთ კარგ საჩუქრებს გაჩუქებთ. თქვენ მე მახსოვს რომ შარშენაც იყავით აქ, როდესაც გაუგზავნეთ და მოგიტანათ რაც შაუთქვით სურვილი აგისრულდა. კი. მართლა? ანუ წელსაც აგისრულდება. მე ჩემი დედა აღმუშავს და ადრე მე აქვიყავი. ა შენი შენ დედა მუშაობს და აქ იყავ. მე მახსოვ ხარ შენ იცი? უკვე დიდი გოგო ხარ, 1 წელი გავიდა რაც არ მინახიხარ და ხო აგისრულდა რაც თავარია ყველაფერი. მოკლედ, ესე ყველაფერი აუსრულდება. თან დარწმუნებული ვარ, რომ მთელი წელი თქვენ კარგად იქცეოდით, ხო? თან მოტრიალდით, რომ ეს თქვენი ესეთი ლამაზი გოგოები ხართ. მოდი, მე. აი, დაიწყე, აბუჭა, ხო? მოდი, ჩემთან ყველანი ბავშვებო და შევახსენოთ ნინო, შევახსენოთ ბავშვებს, რომ დღეიდან 15 ოქტომბრამდე შეგიძლიათ გაუგზავნოთ თოვლის ბაბუას წერილები. ანუ ეხლა მოიცადეთ, ჩვენ მართ მზაათ, ეხლა რომ ჩავყაროთ ეს ყველაფერი. ბავშვებო, აბა მოიცადე. ყველა მოდით ჩემთან ერთად სამთვლაზე, სამთვლაზე. ერთი, მოდი, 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 მოდი. მოიცა, ყველა უნდა მოვიდეს. მოდი, შენც მოდი. აი, შენ წერილს შეიძლება მეც ვჩავაგდო. ერთი, მოიცა. მოიცადეთ. ორი, სამი, ჩაიყარა. კი, მესმის, მაგრამ რა თქმა უნდა, ყველაზე კარგი გოგოა, წაღან ინერვიულა შევამჩნიეთ, რომ ოქტომბერი თქვა და ყველაზე კარგი გოგოა, იმიტომ რომ ბავშვების წერილები მიაქვს თოვლის ბაბუამდე. და დიდი მადლობა გუთხრათ ამისთვის. მაკომ გადმოგცავ, ყველაზე კარგი გოგო ხარ მიაო, რადგან ჩვენ ბავშვებს ესე ახარებო და მიგაქ ბავშვების წერილი თოვლის ბაბუამდეო. აუშევა დროულად ჩავა თოვლის ბაბუასთან წერილი და ყველას იჩქარეთ 15 დეკემბრამდე. ყველას იჩქარეთ და შენ ჩააგდე უკვე ანასტასია? ჩააგდე ხო პატარა ანასტასია, მას მოდი ეხლა მე ჩავალ. ჩემი წერილი საწაიღე მია, ნია უფრო სწორად. საწაიღე. აი ეს ჩემი წერილი. საბა აღარ ჩა. ბაბუა მოაკეთე, ყველა წაიყვანა. შენ ჩააგდე. ან შობლები გაგრაშნენ, რა თქვა, მაგრამ ჩემი წერილი, მოდი შენ ჩააგდე ესე. წაიყვანეს. ესე ჩავაგდათ ჩემი წერილის ჯადოსნური სანტა იმედი ამისრულებს მე ვთხო გულით ვთხო ამ ყველაფერს ჩემი მეგობრის წერილიც ნია ჩავაგდა მე მგონი ყველაფერი დამთავრდა ჩვენი ამ ჯადოსნურ ყუთში მოთავსებულია ამ არაჩვეულებრივი და ლამაზი ბავშვების წერილები და სურვილები დარწმუნებული ვარო ახალ წელს მათ ყველაფერი აუსრულდებათ რა თქმა უნდა ეს არ ყველაფერი ნიას დამსახურება და ნია კიდევ ერთხელ შენ დიდი მადლობა მადლობა ესე რო ახარებ ჩვენს ბავშვებს და ყველა მერთად მოდი რა უნდა ვთქვა ჩვენს მაყურებელს რომ მიულოცოთ ახალი წელი 1 2 3 გილოცავთ ახალ წელს კარგად გილოცავთ